გილოცავთ დღევანდელ დღეს. დღეს ჩვენ ვზეიმობთ, დღესასწაულობთ მოვლენას, რომელიც დაახლოებით 2000 წლის წინ აღსრულდა იერუსალიმში, უფალი ჩვენი იესო ქრისტე დიდები შევიდა იერუსალიმში. დღევანდელ დღეს ბერძნულ სამყაროში ბაიაობას უწოდებენ, ბაია ეს არის პალმის რტო. საქართველოში ჩვენ ბზობას უწოდებთ, ხო, სხვა ქვეყნებში კიდე მაგალითად რუსეთში ვერბა, ესე იგი, ვერბნაე ვასკრისენია, ასე უძახე ბოდიში ახლა რუსული სიტყვისთვის, ანუ რატო ეს, იქ რატო არის პალმის რტო, ჩვენთან რატო ბზა და რუსეთში აი ეს ვერბა, ხო? სიმბოლო მარადიული ცხოვრების არის მარადმწვანე მცენარეები. საქართველოში, შეიძლება შავი ზღვისპირეთში არის პალმა, მაგრამ საქართველოს დანარჩენ კუთხეში პალმები არ იზრდება, შესაბამისად მარადმწვანე მცენარეა ბზა. ეს არის უნიკალური მცენარე თავისი თვისებებით და შესაბამისად ჩვენ წინაპრებმა ქართველებმა ბზობის ამ დღეს სწორედ ბზით ხელში დამშვენებულები ეგებებიან ხოლმე დღესასწაულს. ეს მოვლენა მაცხოვრის შესვლა იერუსალიმში ოთხივე მახარებელს აქვს აღწერილი. როგორც მკვლევარები ამბობენ და თუ ყურადღებით წავიკითხავთ ჩვენს დავწმუნდებით, პირველი სამი სახარება, რომელსაც სინოპტიკურ სახარებებს უწოდებენ, ერთმანეთ ძალიან გავს. პირველი, ესე იგი მათეს, მარკოს და ლუკას ერთნაირად აქვს, იოანეს ცოტა განსხვავებული აქვს აღწერილი ეს მოვლენა. ეს არ ნიშნავს, რომ სხვადასხვანაირად აქვს აღწერილი. ოთხივე მახარებელი გვაუწყებს ჩვენ ამ უდიდესი მოვლენის შესახებ და ისინი ერთმანეთს ავსებენ. შეიძლება ასე ვთქვათ, ჩვენ ვიცით, რომ ძველი აღთქმაში უფალმა ადამიანებს აუწყა, რომ ის მოვიდო და განკაცდებოდა, ჯვარს ეცმებოდა და მათ გამოიხსნიდა და ეს ყველაფერი ძველი აღთქმის წიგნებშია ჩაწერილი და როგორც უფალმა თქვა და უთხრა ებრაელებს, მე მოვედი არა იმისთვის, რომ ჯული გავაუქმო, არამედ იმისთვის, რომ ჯული აღვასრულო და მაცხოვარმა მართლაც ის ყველაფერი, რაც უთხრა ადამიანებს ყველაფერი შეასრულა და კერძოდ ის, რომ ერთ-ერთ სახარებაში აღწერილია, რომ მაცხოვარი აგზავნის თავის მოწაფეებს იმისთვის, რომ ვირი მოიყვანოს პატარა ჩოჩორი. ეს მოვლენა არის დაწერილი დაბადების წიგნის 59 თავში და შეგიძლიათ ნახოთ. ასევე ის, რომ უფალი ხსნელი მესია იერუსალიმში შევა, ვირის ნაშობზე, კარაულზე შემჯდარი უწერია მცირე წინასწარმეტყველ ზაქარიას და ესეც უფალმა აღასრულა. ასევე წმინდა მამები ამბობენ, რომ ვირით შესვლა იერუსალიმში იყო დასტური იმისა, რომ ქრისტე არის ჭეშმარიტი მეუფე და ღმერთი. ამისი მსგავსი მეფე კურთხევის დროს შეასრულა მეფე სოლომონმა, როდესაც დავითმა თხოვა თავის მხლებლებს, თავის ქვეშემდგომებს, რომ წაიყვანათ სოლომონი და მეფეთ ეცხოთ და ასე ჯორზე ამხედრებული შევიდა ის იერუსალიმში და ასევე მაცხოვარი შევიდა და მაცხოვარი სოლომონისგან თუ სხვა მიწიერი მეფეებისგან განსხვავებით არის ჭეშმარიტი მეუფე, უფალი, რომლის მეფობაც მარადიულად გრძელდება. ღმერთმა მოგცეს ძალა, რომ ამ დღესასწაულის არც და მნიშვნელობა ჩავწდეთ, ასევე იმიტომ, რომ ამ დღეს, რაც მე ახლა აგიხსერეთ და გითხარით, ამის გარდა უფლის დიდებით შესვლა იერუსალიმში, როგორც მამები ამობენ, განასახიერებს უფლის დიდებით მეორედ მოსვლას. ხო, ჩვენ ვიცით, რომ მაცხოვარი მოვა მეორედ დიდებით, პირველად მოვიდა სიმდაბლით, როგორც ადამიანი, ჭეშმარიტი კაცი, სრული კაცი, ივნო ჯვარზე გაეკრა, მეორედ მოსვლის შემდეგ ის მოვა თავისი დიდებით და ანგელოზები შეეგებებიან წმინდანები ღრუბლებზე და ასევე ეს სიმბოლურად განასახიერებს უფლის დიდებით შესვლას იერუსალიმში, როდესაც უამრავი ადამიანი ხვდება ამ პატარა ჩოჩორზე ამხედრებულ მაცხოვარს და იმის გამო, რომ ფეხი არ ეტკინოსო და ჩლიქები, რომლებიც ისევე გაუხედნავი იყო ეს ჩოჩორი და რომ ფეხი არ ტკენოდა, ხალხი თავის სამოს უფენდა, პალმის რტოებს უფენდა და ეს იყო სიმბოლო უფლის დიდებით მოსვლის დროს, როდესაც მას ანგელოზები შეეგებებიან. ღმერთმა მოგცეს ძალა, როგორც დღევანდელი საკითხავებში იყო სურვილი გამოთქმული, რომ როცა მოვა უფალი დიდებით, ჩვენც მას შევეგებოთ, განვადიდოთ ის როგორც ჭეშმარიტი, ღმერთი და გადამრჩენი და მაცხოვარი აუცილებლად, თუ ასე მოიქცევით და ვიცხოვრებთ ქრისტიანულად, აუცილებლად ცათა სასუფეველს დაგვიმკვიდრებს, რომელიც ჩვენთვის მან გაამზადა. ეს რაც შეეხება დღევანდელ დღესასწაულს და მე მინდა
ყოველ კვირას სამწუხაროდ ჩვენ ვეხებით ხოლმე რაღაცა პრობლემებს და მოკლედ ეს პრობლემები არ ილევა კიდევ გრძელდება და ალბათ მეორე მოსვლამდე სულ ასე იქნება, იმიტომ რომ ეს არის ხვედრი ქრისტიანების, იმიტომ რომ ამ წუთის სოფელში ქრისტიანებს დევნიან. Როგორც წესია, ისტორიის განმავლობაში სულ ასე გრძელდებოდა. Მე ახლა საქართველოს ისტორიიდან ერთ პატარა მონაკვეთი მინდა გაგახსენოთ. Ჩვენ დიდებული ისტორიაში იყო ძალიან ბევრი დიდებული ფურცელი ჩაიწერა, ძალიან გამორჩეული ადამიანები ყავდა ჩვენ ქართველებს, მაგრამ სამწუხაროდ სამარცხვინო ფურცლებიც იყო ჩვენ ისტორიაში, სამწუხაროდ ბევრჯერ ძალიან ცუდი რაღაცა ხდებოდა ხოლმე ჩვენ ქვეყანაში და მე ერთ პატარა ისტორიას გაგახსენებთ და პატარა არა ეს ძიმე ისტორიას და პარალელი მინდა გავავლოთ დღევანდელობასთან. Თუ გახსოვთ იმის შემდეგ, რომ დაიშალა საქართველო, დაკარგა მთლიანი საქართველო დაქუცმაცდა სამეფო სამთავროებად, ამის შემდეგ საქართველოს მრავალი ჯულის ადამიანი იპყრობდა სხვადასხვა ტომი, სხვადასხვა სახელმწიფოები, არბევდა, აკუცმაცებდა, იტაცებდა, კლავდა, იქვემდებარებდა, ხო, ბევრი მარიონეტი მართველი ჰყავდა ჩვენ, რომლებიც მეტროპოლიისთვის რომ ესიამუნებია, ბევრ რაღაცებს აკეთებდა ხოლმე და ერთი ასეთი სამარცხვინო მომენტი იყო ჩვენ ისტორიაში, როდესაც დასავლეთ საქართველო დაიპყრო ჩვენმა მაშინდელმა მეზობელმა ოსმალეთმა, საქართველოსიდან მათ ტყვეები მიყავდათ. Მაგრამ დაინახეს რა წინააღმდეგობა საქართველოში და დაინახეს რა ქვეყანაში იყვნენ მოღალატე ადამიანები, გადაწყვიტეს რომ ქართველების ხელით შეესრულებიათ ეს ბინძური საქმე და სამწუხაროდ ბევრმა ქართველმა ეს თავის თავზე იკისრა, ხო? ჩვენ გვახსოვს, ნუ ყველა ისტორია თუ არ წაგვიკითხია და სამწუხაროდ, ალბათ ფილმი მაინც გიყურებიათ, ხო? მამლუქი, ხო? როგორ იტაცებდნენ ქართველები ქართველებს და ყიდდნენ მერე, ხო? და ანუ ფაქტიურად ჩვენ დამპყრობლებს საქართველოში ყავდა ემისრები, რომლებიც მათ საქმეს ასრულებდა, ხო? Და ამ ემისრებს ფარველობდნენ მაშინდელი ხელმძღვანელები, ხო ასე იყო. და წარჩინებული ადამიანები, თავადები, თუ სამეფო კარზე და შეიძლება ყავდათ ხარდაჭერები. Და დღევანდელობაში რო გადმოვიტანოთ, ეხლა დღეს რა ხდება, ხო? ჩვენ ვიცით რომ საქართველოს ერთ-ერთ ნაწილში, კერძოდ იმერეთის ლეჩხუმისა და რაჭის საზღვარზე, იტბორებ უნდა დატბორონ აქ სურვილი, ააშენონ რაღაც ხესი. Და ამ ხესის მშენებლობაზე ჩამოყანილი ყავდა იმ ფირმას, რომელიც აშენებს, ძალიან ისეთი დახელოვნებული მენეჯერი, რომელიც როგორც ამბობენ, ძალიან ისეთი გამორჩეულია და ერთ-ერთი ყველაზე უფრო დახელოვნებულ მენეჯერთაგან არის და როგორც მე გავიგე, ტოპათეულში შედისო, მე მგონი თურქეთის ისეთი კარგი სპეციალისტი იყო. Მაგრამ ჩვენ გვახსოვს ის მომენტი, როდესაც ეს კაცი ქართველებს რაღაცნაირად მოიხსენიებს, არა არასწორად და ამის გამო ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს, რომ ეს კაცი, ეს ტოპ მენეჯერი შეცვალეს ქართველით და პარალელი რო გავავლოთ ახლა რა. Თუ გახსოვთ მე რა ისტორია მოგიყევი. როდესაც ვიღაცები ცდილობდნენ ქართველების დაპყრობას, ქართველების ხელით ამას ახდენდნენ და დღეს ახლა იმ ტოპ მენეჯერის მაგივრად დანიშნეს ერთი რიგითი პრარაბი. ბოდიში ამ ისე ჟარგონისთვის, მაგრამ ნუ პრარაბი მინდა უწოდო ამ კაცს. მეტი ახლა მე არ მგონია, მეც იმსახურებდი, პრარაბი დანიშნეს ქართველი. Ხო და რომელიც მე ერთ-ერთ საუბარში დააკვირდა, დაგვაიმედა რომ აუცილებლად ავაშენებო რა. აი ესე, ეს ცოტა ისე ირონიულად რო ვთქვა და მე რამოდენიმე ხნის წინ ჩვენ ვიხედავთ და ნახეთ რომ მოხდა შეხვედრა, სადაც თავრობის წარმომადგენლები შეხვდნენ ხალხს, რომელიც ამას აპროტესტებს და აი ამ საუბრის დროს ერთი ნიშანდობლივი მომენტი შევამჩნიე მე, მაინტერესებდა რა ხდებოდა ამ შეხვედრაზე და ყველაზე მეტად ამ კერძო ფირმის ინტერესებს იცავდა იმ ხარის გუბერნატორი, რომელიც ხარეშიდაც ეს ჰესი შენდება. გესმით? ახლა ეს უბრალოდ ჩემი აზრით გავავლე პარალელი იმ ლეკიანობასთან დასავლეთ საქართველოს პირობითად და ტყვეთა სწიდვა და გაყიდვიდან დღევანდელ დღესთან და მე რაღაცათომ ეს მენიშნა ღმერთს მაქნას რომ ჩემი ეს ვარაუდი იყოს არასწორი და ეს ადამიანები ემსახურებოდნენ ქართულ ინტერესს. მაგრამ სამწუხარო ის არის რომ ასეთი დასკვნა გავაკეთე მე რომ ერთადერთი არსება რომელიც ზრუნავს საქართველოზე არის ღმერთი. ეს მე ადრეც ვიცოდი, მაგრამ კიდევ უფრო რაც უფრო გადის წლები, დღეები, თვეები და ასე შემდეგ, უფრო მეტად ვწუნდები, რომ ერთადერთი ჩვენი იმედი არის ქრისტე მაცხოვარი, რომელმაც
უამრავ ჯერ გადაარჩინა საქართველო, იმიტომ რომ ჩვენი წინაპრები ეთხობა ამას იმსახურებდნენ და თუ ჩვენ ვიცხოვრებთ სწორად და ვიქნებით ღვთის ერთგულები, ეკლესიის ერთგული შვილები, აუცილებლად ღმერთი უამრავ და კიდევ ჩვენ წინააღმდეგ დაგეგმილ განსაცდელს აგვაშორებს და გადაგვარჩენს ღმერთმა ქნას დღევანდელი დიდებული დღის ძალით და მადლით ღმერთმა თქვენ და საქართველოს დალოცოს. Amen.